კიდევ ერთი უგემრიელესი კერძით, რომელიც კეთდება ერთ ქვაბში. მოასხით ზეითუნის ზედი, თხლად დაჭრილი კარტოფილები განათავსეთ სამ ფენად. სასურველია კარტოფილები იყოს ძალიან თხლად დაჭრილი, მარილი, პილპილი, თხლად დაჭრილი ხახვი, ბადრიჯანი, მარილი, პილპილი და ფარში. ფარშისთვის დაგჭირდებათ 600 გრამი ფარში, ერთი სადირის კოვზი ტომატი, ორი კოვზი პამიდორი, ცოტაოდენ წყალი, მარილი, პილპილი, შეგიძლიათ დაუმატოთ წითელი წიწაკა. განათავსეთ ბადრიჯანზე ერთ ფენად, შემდეგ თხლად დაჭრილი პამიდორი და ბულგარული წიწაკა. დააფარეთ თავსახური და განათავსეთ დაბლა ცეცხლზე 40 წუთიდან ერთ საათამდე. ეს კერძი კიდევ უფრო გემრიელი გახადა სოლომონიძის ზეითუნის ზეთმა. ზეთს ძალიან უხდება მაიონეზი. შეგიძლიათ აგრეთვე დაახეხოთ სულგუნი. გემრიელად მიირთვით!.